პანიკას ადგილობრივ მოსახლეობაში. რატომ დაჭირდა ეს ხელისუფლებას მისი? ის საფუძველი ნამდვილად არ არის. თქვენ გუშინ ნახეთ, რომ ზაზა ჩაჩანიძე გაურიგდა ნაციონალური მოძრაობის ზონდერ კომანდებს და მათ წარმომადგენლებს, გაურიგდა იმ ძალას, რომელმაც პრაქტიკულად სისხლიანი რეჟიმის შექმნა საქართველოში და მათ შორის ბორჯომშიც. მან უღალატა თავის ამორჩევებს, გულისხმობ ზაზა ჩაჩანიძეს, უღალატა თავის ამორჩევებს, უღალატა იმ პარტიასაც კი, რომელიც მან დააყენა კანდიდატად და გაურიგდა ამ ძალიან არასერიოზულ ძალას, ძალიან სისხლისმღვრელ ძალას. და იმისათვის, რომ თავიდან იქნას აცილებული ყოველგვარი ექსცესი, როგორც ერთი, ასევე მეორე მხრიდან, თუმცა ჩვენ ვამბობთ, რომ ეს აქცია იქნება აბსოლუტურად მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვა არსებული პოლიტიკური ვითარების განსაზღვრად, იმიტომ რომ არანაირი ექსცესი არ მოხდეს, სავარაუდოდ მაგიტომ არის მობილიზებული სამართალ დამცავების გარკვეული რაოდენობა. დაახლოებით რამდენი ადამიანი შეიძლება ესწრებოდეს ეს აქციას, თუ გაგვწინასდა რა ინფორმაცია? მორძანდით და ერთად დავითარეთ.